ამ თემასთან დაკავშირებით არის უამრავი შეკითხვა. და რადგანაც თათამ უკვე ისაუბრა ამ თემაზე ინტერვიუში, მეც თავისუფლებას მივცემ, რომ ჩემს გამომწერებს დაგუკმაყოფილო ინტერესი. ესე იგი, ვიცნობდი კი არა, საერთოდაც ასე დაიწყო ამბავი, რომ კონსტანტინეს მე მივეცი თათას ნომერი. ვიცნობდი მე მანამდე და დამირეკა ერთ დღესაც და მეუბნება, რომ თათას ნომერი მინდა საქმიანი წინადადება მოგს, რეკლამაში მინდა გადავიღო ჩემი კომპანიისთვისო. კი ბატონო, თქო, დავურეკე თათას, მოვახსენე, რომ ასეთი და ასეთი ბიჭია და საქმიანი წინადადებით არის შენთან, თქო, და თუ თანახმო ხარ, დაგაკავშირებ, თქო. კი ბატონო, საქმის წინააღმდეგე არ ვარო თათამ. დაკავშირდნენ ასე და მე აღმოჩნდა, რომ ეს ფლაცაკმენი ამბავიც არ ყოფილა და შედეგი კი ნახეთ, აგერ ხელის თხოვნით, რომ დაგვირგვინდა ჩვენ შოუში ყველაფერი და მოკლედ თავიდანვე ვიცოდი მეგობრებო ეს ყოველივე.